Կիդև արդի սապճոթա միթի ամջերատ լիտույշ է սախեպ։ Կարտոլ մեդիաշի գամոքողնդա մասալար ումլիս միխետ վիթաց լիտուաս վիլնիուսի թիտքո սապճոթա կավշիր մագադասցա։ Հատոմ արիս մասալա մանիպուլացիուրի դ 2017 წლის 10 ოქტომბერს პოლიტიკანოს Facebook გვერდზე გამოქვეყნდა პოსტი, რომელიც ამტკიცებს თითქოს ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა დაუბრუნა. Პოლიტიკანოს პოსტში საბჭოთა ოკუპაცია ბრჭყალებში ირონიულ კონტექსტშია მოცემული და ცდილობს ლიტვისთვის ვილნიუსის დაბრუნების ფაქტით უგულებელყოს ჯერ რუსეთის იმპერიის, შემდეგ კი საბჭოთა ოკუპაციის ფაქტები. 1939 წლის 10 ოქტომბერს საბჭოთა კავშირმა ლიტვას გადასცა ქალაქი ვილნო, დღეს უკვე ვილნიუსი და ვილნოს ოლქი. გადაცემისას ოლქის ტერიტორიაზე 457,000 კაცი ცხოვრობდა, მათ შორის 100,000 ლიტველი. Թմցա իստորի ուլի մոնացեմաբի դան իրկովարոն պոլիտիկան ու սպոստի մանիպուլացի ուրի առատգան վիլնու անու վիլնիուսի լիտույս դիդի սամթարոպոս դետա կալակատատաս սամասոզտա սամիցրի դանիցոդեպա։ Շասապամիսած Մետրոմետ է սաղկունիս բոլոս ուկե վիլնիուսիս անեքսիրևար ուսետիս իմպերիան մուախինը դա դայից խոր ուսիպիկացիիս պոլիտիկա։ Հոմլիս պարգլեպշից դայի խուրա վիլնիուսիս ունիվերսիտետի։ Հաղկունդա սականոմ դեպլոս Չեմդեք իղո աթեստրաս ոտցից ալի ռոտիսաց վիլնիուսի պոլոնետ մադայի կավա, ամաստան վիլնիուսիս լիտուստիս դապրունեպիս սակիտ խստալինի մոլապարակ է բեպշի բերկետատ իղենեպտա։ Հատալի տոաշի սամխետրո Սաբոլոդ 1990 წლის 11 մարց, լիտոմ դամոգիտեպլովիս աղտգենա կամուացխադա դա սապճոթա կավշուրս կամոյգով։ Լիտիս ոկուպացի շեսախեպ գրեմլիս տուրի մեդիա սաշվոլեպեպի դրոթական մալուբաշի սխադասխա իս մեսի ջեպի ռոմլ է բիտաց սազուգադովիս մանիպուլացի աղտեպա իստորի ուլի պակտեպի նատլա դադաստուրեպս մածցից հրու ես։ Ես արիս ինպորմացի ուլի ոմի ռոմլ թանած շեխելով ովլդղի ուրատ գոգս, գանսակ Լիտո դա բալտիս կողնը վիրուսուլի պրոպագանդիս էրդարդ ծիրիթած սամիզնեց զարմուատ գենեն։ Դեզ ինպորմացի ուլիք զավնիլ է բիրոմլովսած գրեմլիստուրի մետի է լիտույստ ինաղմ դեկարձելեպս կողանաս Եվրոպուլի պոլիտիկիս անալիզիս ծենտրիս կուլավեպիս միխետույթ, լիտուաշի ռուսուլի պրոպագանդի սերթերտի կարությալեպուլի գզավնելի, ուկմելիս ուտիմատոմի զավղենա։ Հազես լիտույս պարլամենտմա ուարի գանացխադա։ Ծամետի յանրիս գամթենի իսաս սապճոստա ճարմա լիտույս ծենտրս չէ ուտիա։ Ամ կոնգրետ ուլիս տոր ուլպակ թանդակավ շիրեբուլի դեզ ինպորմացիա Սատաս ման գանեց խադերոմ ատաս ծխրասոտխումս դա թերտմյոտի ձլիս ծամետ իանուրս լիտոլեպս ծեցխլի արես ապճոտա ճարեպմա, արմետ թավատ լիտոլեպմա գաղղսնես։ Մայիդանձ է գվերդի տամողխենես լիտույս տավդացույս խոպիլի մինիստրի Աուդրուս բուտկի ավիչուսի ռոմլմաց ադրետավի իմիտ գամոյիչինարում 1995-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 
არსებობს გამოძიება, რომელიც ადასტურებს, თუ როგორ გაუსწორდა საბჭოთა ჯარი ლიტვაში 1991 წლის 13 იანვარს მშვიდობიან პროტესტანტებს, რასაც შედეგად 14 გარდაცვლილი და 1000-მდე დასარალებული ადამიანი მოჰყვა. საბჭოთა კავშირმა სამხედრო ძალების გამოყენებით მოახდინა ბალტიისპირეთის სამივე ქვეყნის ოკუპაცია. გარდა რას ოკუპაციას წინ უძღოდა, ეს იყო
традиционные гибридные омис компоненты, матчорис шекна да цахалисеба им политикури залебиса, ромлебиц прорусули политикури да просапчота политикури залебиса ам сами векуканаши, матчорис гамукене були ихо арам холод сам хедрудзала, арамет мусам задебели периоды пропаганда гамукене були ихо политикур спецсамсахуребис инфильтрация. Политику да საზოგადოებრივ ჯგუფებში, რამაც საბოლოო ჯამში მოიტანა ის, რომ ეს სამივე ქვეყანა, დამოუკიდებელი ქვეყანა ამ დროისთვის, იქნა ოკუპირებული. 40 წელს, ლიტვა, ლატვია და ესტონეთი. Კიდევ ერთი დეზინფორმაცია, რომელიც ონლაინ გამოცემას საქართველოს და მსოფლიოს G-World-ში გაავრცელა, ნატოს ლიტველ ინსტრუქტორებს ეხება, რომლებიც კიეველმა სამხედროებმა იმის გამოსცემეს, რომ მათ სოფელ ტეპლოეში მცხოვრები 2000-წლოვანი გოგონა გააუპატიურეს. Информация თავდაპირველად ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო ოლქის მილიციის წარმომადგენელმა გაავრცელა და შემდეგ რუსულ საინფორმაციო სივრცეებში სეპარატისტთა მიერ კონტროლირებადი მედიების მიერ გამოქვეყნდა. Როგორც ლიტვის თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტმა განმარტა, ინფორმაცია ლიტველ ინსტრუქტორზე ყალბია და ლიტველი სამხედროები უკრაინაში მიმდინარე რაიმე სახის სამხედრო მოქმედებებში საერთოდ არ მონაწილეობენ, მათ შორის არც ეგრეთ წოდებული ლუგანსკის სახალხო რესპუბლიკის ტერიტორიაზე. Русетен да кавширебит литвалებს ბევრი კარგი არაფერი სათქმელი არ აქვთ და ეს ყოველთვის ჩანდა, რადგანაც ისე როგორც ქართველები, ისე როგორც ბალტიის სხვა ხალხები, ლიტვალებს ყოველთვის დამოუკიდებლობისათვის იბრძოდნენ და ეს ძალიან სასაცილოა და აბსურდულია, როდესაც ჩვენ დღეს აი ამ რუსული პროპაგანდისა და მათი ქართველი ყმებისგან გვესმის, რომ თითქოს ეხა ვილნიუსი ლიტვას საბჭოთა კავშირმა გადასცა და ამის გამო ლიტველები მადლიერები უნდა იყვნენ. შემდგომში, როდესაც ისევ იშლებოდა იმპერია, უკვე საბჭოთა იმპერია, ისეთივე პროცესები განვითარდა მოგეხსენებათ იმ ქვეყნებში, სწორედ რომლებიც დამოუკიდებლობის იბრძოდნენ სიბრძოდნე პირველ რიგში ეს ბალტიის ქვეყნები იყო, უკრაინა, საქართველო. ძალიან მსგავსი პროცესები წარიმართა, რადგანაც როგორც ჩანს, ეს პროცესები მოსკოვური გეგმის მიხედვით მიდიოდა. თუ საქართველოში მართლაც მოახერხეს იმპერიის წარმომადგენლებმა ქართველების ხელით სამოქალაქო ომის მოწყობა, მსგავსი მცდელობები იყო რასაკვირველია ლიტვაშიც. ყალბი ახალი ამბების გავრცელება და ისტორიული ფაქტების ფაბრიკაციის გზით არასწორი წარმოდგენების შექმნა რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მეთოდია, რომელიც განსაკუთრებით აქტიურად საბჭოთა წარსულის მქონე ქვეყნებში, მათ შორის ლიტვასა და ბალტიის დანარჩენ ქვეყნებში გამოიყენება. ეს სახელმწიფოები, რომლებიც საბჭოთა კავშირის შემოგვანლობაში იმყოფებოდნენ რუსეთის მხრიდან დღემდე, საკუთარი გავლენის და განსაკუთრებული ინტერესების სფეროდ მოიაზრება.